Anlatalım. Oralarımız hiç mi? Çünkü de çatalı tuvara makuz rüyaz. Amsalı kızı vuruş. Rüyaz alıyorum ve çatalı. O çatalı bu amsalı kızı vuruşu merhaba. Sen bir köşe mi gamı kurtulun ne yarıya? Efendim tek oluyor. Balı kızı bu. İrada salkız rüyaz vergamı kokuyor. Mide o sadır rüyaz ayıp meşek merhaba zorunda ayıp. Sadır rüyaz ayıp meş. İyi karışık. Rüyaz zorunda ayıp. Kasımın durur. Мисалы агуны шнатром тур амбенитмиз гаухти хо ам садахмисти о техмис ормоси цевлия ам хокс угурда угуре колту серта хеда колту серта сеги мен мичерс ай далеон мичерс ром ай сини салагезелушицки давацилуда персоналурат шатра мак салагезелуш ну анис хартулус упа тависас моитхос мисцеси შეგესწრები. აღიმართოს ვერ. ეგზემენს და ჯამსორი და შენი სოციული. ყველა გათილისურო, ყველა ხული. მე ერთ დაუმატებდი უფალი თამადის ნათქვამს. ზუად მაგა, მერაბმა ხალხი გამოაღვიძო. სწორად დაგული თუ ვიქნები, მე რამეს ვიტყვი, შეიძლება ტაშტი გადმოვარდეს და ხალხი გააღვიძო. საქმე იმაშია რომ მხოლოდ გამოღვიძება კი არ იყო. საქმე იმაშია რომ აი გზაც კონკრეტული გზაც დასახეს და არ იმგზით მიუყევარ. კეთახმები. ეგზელი ყავს. გამარჯვებული არც მოხდება ეს ის დრო მეგობრო რომ დაიღოს უკვე აი დამოკიდებულებაში ერთად როგორ ჩვენ ჩვენ ხელი რო უგულები ასე და უძოდეს ძლიერი მეგობრობა ეს ისე მაგა ხომ გააკეთოს ეს საქმე რომელიც სუფთა იქნება წმინდა მეგობრობაში სიყვარულშიც და ეცერა თავდადებული ერთმანეთის თავდადებული ნაშტოვარი Adam evet, adam evet. Ne, ne gönüyor? Açamam artık sana sonra ya filmi daha ne kariyer onu zeki dediğiniz aslında bir var. Ne, tura metvali amekile. Ne, çemiz horu var. Sonuç alat sana çemiz horu var. İko ne, hello ani gazi var da, ne bit kuyaklamas. Rom, az ziyar bir kabi. ესე იგი რა იხდებოდა ამ ეროვნულ ამბავში და ვიცოდი მათო სიმღერა და სიმღერა ვიცოდი რომ ყველა შეიძლებოდა ეს დაფიქრდებოდა ჩვენ მაგრამ შეიძლება მერე მაგრამ ესე იგი ამ 10 წლის უკან ბატონო ვერა და ბატონო მეგობრებო რაც გაგრაში ცხოვრობდი კაციგებიცან ისეთი რომ ჩვენ ძალიან კარგად ისწორდი დღესაც ბატონო ვერა ვუთხარ მეთქი ასე არ გადაიზიდა და აი არ გადაიზიდა ამადობით კაბიცანი ბატონის ვიარი ძალიან მოხარული ვარ რომ ამოს ადამიანი იყო და სატრაბახოთ მაგდა მგონია სატრაბახოც არის კიდევ რომ თქვენი სანა ხალხური ისო ზრაც თუ რამე გევიგე კიდევით რომ აი ამ ჩვენი მიწაწვის სიყვარული მეყოველთვის მოდა მაგრამ აი ამ მოძრაობის ეროვნულ მოძრაობის თუ რამე გევიგე გევიგე დაბილდა და გევიგე აი ბატონი ზრაცთან და მე დიდი ბატონი ვარ ეს ეს ადამიანი უგამოს და ყოველთვის დაფოს და ამდენობა ის პელიო და ჩემი დაიყო ანანასი ეს მე და წარმატებას ბევრჯერ ესე რაღაც რა დაჭირდებოდა ბატონ არ დაიდა ბატონს ზრაცის ესა დეციგნით დალი მანას უცხარე და მივიდოდი იქ ბატონი კონსტანტინეს აი დასასვენებელ სახლს რომ ძახია ხოლმე იქ და აი ასეთი რაღაცა მე მინდა რომ სულ კარგად ყოფნა და ჯანმრთელობა იყოს თქვენთან ჯამაზე რაც გადაიტანეთ აი ამ ქართველი ერისთვის აი ამ ჩვენი მიწისთვის რაც გადაიტანეთ ის
ყველაფერი აგენაზღაურებიო თემით, რომ თავისუფალი რო იქნება წინამძღვრობით ეჩვენი საქართველო და იცოცხლე და იბედნიერეს ბატონ კონსტანტინესთან ყავი 25 წლის წინათო ის გაიხსენა და რომელ ენაზე ვისაუბროთ რაღაცები მითხრაობა თუ კონსტანტინე რომელ ენაზე გდება ხო ფრანგულად ინგლისურად გერმანულად ესა მე ვუთხარი რომ რაღაც ისეთი ენა გამომძებნოთ სანახევროდ სომხური სანახევროდ ქართული რომ ესე იგი სხვა ენებზე რო არ ვისაუბროთ და ძალიან დიდი სიყვარულით მოიგონო და ესა რომელიც იმიტომ რომ როშე არ შეიძლება იმად შებილწული ხელით კაცმა რო აიღოს. ანუ ზვიაც აღინიშნა კიდევ რომ ეყოფოდა, რომ შეეძლო მაგას რამდენიმე წელი ეცხოვრა და ეტარგმა და სხვათა შორის იმ იმასთან აგერ ბატონმა აბესალომმა კარგად აღნიშნა რომ კანდიდატი ზვიადი და ისა და ვიცო ამაზეც თამაშობდა პატიაშვილის პრესა. ანუ კანდიდატი ბატონ ზვიად გამსახურდა წიგს, რომელიც ვერხესტრაუსთან ინგლისურ ენაზე წიგს, რომელიც წაიკითხავს ერთი და ის ქოლიო რო არის. ეს უკვე სადოქტოროა. მარტო იმაზე, იმ ლიტერატურაზე, რაც ესე იგი, რაზეც იმუშავა გასმა. Ну, გარდა იმისა, მე ცხენვალი თარგმანები ვიცი ბატონ ზვიადის, ესე იგი ინგლისურ პოეზიას, რომელიც მე ყოველთვის ჩემს, ესე იგი სამაგიდო წიგნად მიმაჩნია და მისი ესე იგი როზე იქნება თუ შვებზე იქნება სენტერზე სტატიები და ისე. მეტყობა ესე იგი აი ზუგდიჩი ბატონო მე კაცი დაბიოდა მე წელი წელი და იძახდა შეზარდა და გადაურედ ბიტაიცო დაიხოცდა ვირებს შეჭა ქვეყადაო. ეტყობა ესე სიტუაციაში ვარ და ზოგიერე არ შეიძლება გაგვიკვირდეს მაგრამ არის ადამიანები ვისაც ესე იგი ბატონო ზუგდი სიტყვის წმენის სიყვარულის სამსა ეს არის თავი. ღმერთთან მოგვიშალოს ის დიდი ისა და ის დიდი სიყვარული. ის დიდი ისა როცა როგორ ესე იგი. პერლი ესე იგი. ყველა ვიცი როგორ კონდანდე სასწრაფო მომოსული ჩვენი ვერის. ბატონი მე რა როგორც ბატონმა ვერ ამცანა. მე მინდა რომ თქვენი კარგად ყოფნა. რომ ჩვენი ერის წინამძღოლი ასე და თქვა რა. კონი ვიდეთ ნერდას უთხარ. მალე გონახოთ კონი და დამოკიდებული. სულ გარდაგები. აბეჟო, შეხოლა და ხანი დავდივარ და თქვენი გამახოთ. როცა თქვენ კარგად ახარ, თქვენც კარგად ავარ და ერი კარგად არის და თქვენც უნდა ახარ, თქვენც უნდა ახარ. მე თურამე რას გაგოჩნია მიახსნა. თურამე მაძლევს ძალას. საღაფულო ფიზიკიზმ დაარია საღაფულო ლოგიკა. გოჩო თურამე მაძლევს ძალას. ფრენსტანა ადამიანების სიყვარული. დადე დადე. ხო. გამომგზავრე. ისა გიტარა გადა დადე შენჩიკით. ხო ხო ხო. აბა ესე გახსნა. მე მე გავთავაზე ფიტაზა და. მარგალიური ხო მარგალიური მარგალიური ხო მარგალიური ხო ჩინი და მშენებელი უაჭი გაადადა ეს
და კომუნისტური სიმღერა და დაიმღერეს. ეს ვიგი გამიგონა, გამიგონა. ჩანლა. კედევი და ცოტა ნეგროზე. ნეგროზე. ნეგროზე ჯობია, ნეგროზე სიმღერა. მარგალიური მოგა კედირი, მარგალიური აიშკოდა. მოგერეში. ამისანა თბილისი ბრაზია გავა, თარიგი და ფასაცია. აფარ ფასაცია გვიდა. თარის საზიამდეგო ჩამოგვა თქვი, გუშინცი. ნუ გან მარგალიური კედირი, ხოგოჩკოდა მარგალიური. ასე შემოიგო ფულას. აბა ხალხადანო გო. Ала мне ერთი заклазия газала за за. Тебе будет пиромета касси обелиц. Свет камсахурдия патентак. Шефа угрыз. Вонсац цали хали вегар гастев. Цали касси. Магугрыз албат вегар гастев, но католес цалугела. Партюрат улеби арусалам коми. Цалугела. საზიდარი არ უნდა გქონია პოლიტიკა როგორ დაგქონდა ეთქობა ამიტომაც არის რომ ჩვენს ეროვნულ უხელს ორი ძმა ორი ინდივიდის კაცი შეება და პორომდე გავთ ეს უხელი მოდი მერა გარბოდა ყველა ქართველისათვის საფარულო გაცვლა ისე როგორც არის ვიაც დაწუსული რამდენიმე თვეში თუ არა რამდენიმე წელიწადში მაინც გენახოს მოგლის ბოლო გაჩერება როდესაც ქვია დამოუკიდებელი საქართველო შენ და მეც ამას ყველა ჩვენთან გაუმარჯოს არ იმუნდეს რა ხალი რომ იყო ჩემთვის ძალზე დამაინტერესებ და ნუ ჩავეძიე იყო სხვა რამეც მამჩნევდი რომ ნუ ხშირად განცალკევდებოდნენ ხოლმე ხშირად ქონდათ რაღაც ასაულო ესე მახსოვს აი ეს მესხები რომლებსაც დღეს დაერიე უხუცესები აი ჩემი ბატონობისას აი მაშინ ჩამოდიოდნენ გიერთმა გუშინ და გუშინ თურქები არიან და ქართველები არ არიან და ბრალიზადებას ცდილობდნენ მე ერთ-ერთი მათგანი ვარ ვინც არის მოწმე რომ ამ 30 წლის უკან ისე ესენი დაინტერესდნენ მათი ბედი იქ ჩადიოდნენ ლიტერატურა ჩაქონდათ დაიცნეს დაძმოულებულებიც ახლო მეგობრებიყო ისინი ჩამოდიან. ეს არ არის ერთის და ორი დღის საკითხი. ეს არ არის ნაუცხადებად გადაწყვეტილი. აი გუშინაც ჰქონდა საუბარი, დღესაც ჰქონდა საუბარი. აი სამეგრელოში ჩამოსახლებულმა მესხებზე. რომ ზოგი თურქობს თავის უგონრობის გამო, მაგრამ ის მოწმე ეს ასე არ არის. დავი ვარ
Ну,
როგორი უნდა იყოს? ცნეილია მასე სამზადოების წევრები. აჰ. ხოდა, ასე მე ხოდა რატოსი ასე კი არ არის საქმეში. აქ რადიკალებს დავარ კი არ არის, იმიტომ რომ ლათაძე რო ვიცი მე თბილისში. იგი პარა ვორსამ თუმეც არაფორმალური ორგანიზაციის წევრებს ესე იგი ოპოს უბილებს. თავისი რადიკალობი, თავისი ჭური და თავისი ყველაფერი. საქმეშია უბრალოდ. აქ რადიკალები ასე შოში არ არის ძალიან. მე მინდა მე ესე იგი რატო ვთქვი ეს ამბავი, იმიტომ ვთქვი რომ აი აქ ვისაც კარგად ვიცნობ, ეს არის ბატონი აბესალომი, რომელმაც გავგასწრო სახალხო ფრონტის ასეთი რადიკალური ფრთა აქ და აქედან გამომდინარე ჩვენ ესე იგი შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ აქაური სახალხო ფრონტი არი არსებობს, თუ თბილისში არი არსება, აქაც არი არსება. ამიტომ არ აქვს მნიშვნელობა ადამიანს, ესე იგი რომელ ორგანიზაციაში იქნება საქმება. ნებისმიერი ორგანიზაცია, ეს არის ხელეფი, ეს არის ფორმა. ადამიანი არის და არსებობს როგორც პიროვნება ინდივიდუალობა და მე მინდა თქვენი ყველასი გაგიწვიმოს პიროვნების ინდივიდუალობის სამეთაურო დავდივა, რომელსაც იმაშიც არ იქნებით, სადაც არ უნდა იყოთ. არ არის მნიშვნელობა, ამბულად არ არის. კიდევ მეც გეტყვი, ჩემთვის მეტი არის უპირველეს ყოვლისა ადამიანის მე, ინდივიდუმი და შემდეგ ერი. აი ესე მოვდივარ მე. ადამიანის მე და ინდივიდუალობა ჩემთვის არის უპირველესი, შემდეგ არის ერი. მეტად რა, თუ ინდივიდუალობა წინარს არ უძრევს, ხოდა ნებისმიერ საქმეს, გინდა ეს იყოს ეროვნული საქმე პოლიტიკაში, გინდა ეს იყოს კულტურაში, გინდა ეს იყოს სპორტში თუ რაში, სადაც არ უნდა იყოს ეს, მეც თუ ადამიანის მე და ინდივიდუალობა იმას წინარს არ უძრევა, ეგ არაფერი არ გამოვა. ამიტომ აი ეს მე ინდივიდუალობა ძალისხმევა, ეს დაებრივი დაებრივის რაც ადამიანში არის. კარგად იყავი და ბედნიერად. აი ამას გისურვებ, რომ აქ იგი ინდივიდუალობების სკოლა შექმნილებას ინდივიდუალობების ინდივიდუალების სკოლების გაანტება ცეცხს და არის ეგ მოს გაიყვანა მოლამდე ნაცნობებზე ბედნიერად. ეგ მე მგონი ეთქენ უფრო ადრე უნდა გვეთქვა, იმიტომ რომ აქ ესეთი სიტუაცია გამოიჭერა, რომ დაბორტვის ამბები ვით ისა, მაგრამ ესე იგი ჩვენ უნდა გავიკვალიფიციროთ ეს რომ ერთოც მე მოდიცეთე დალანქოთ, ესე იგი როცა ჩვენ გამოვიდეთ ნაგისანი, ესე იგი აქ დაბორტვის ვარიანტებით გამოვიდა, მაგრამ ესე იგი ჩვენ აქ უნდა გავიკვალიფიციროთ ის ამბავი, რომ ბატონი ზვიადი, ბატონი ნერავი ძალიან, ესე იგი ჩვენ დავღალეთ დღეს, ესე იგი, მაგრამ საქმე იმაშია, რომ თვითონაც ესე იგი სიხარულით მოდიოდნენ, იმიტომ კი არა, რომ ესე იგი დაძალების ერთი მომენტი არ ყოფილა, რომ ესე იგი იგივე ჯვარი, იგივე არანჟი ყავდა, ესე იგი ეს იყო სიყვარულის ისა, ამიტომ ესე იგი იგი ბატონი ბაშა მაგალითად ჯვარში, რომ გევიხედე კაცო, მე სადღაც იმაში ვდგავარ, თითქმის მივაღწია პოლიტიურობდე და ბატონი ბაშა დგას ეგერ სადღაც სეშორეში. შენ დაღალა საურგერგე დავწარი შეგეშალა. არა, მე არაურგერგე დავწარი პერი აქ ბატონ. არა, მე არაფერი არ მეშრება, ესე ოქრო მე უბრალოდ პოლიტიუროში წიწკლებში ვსვამ, ოღონდ არ მიწევდა ჩვენ წიწკლები ემ ჩენჯი გლებია და დავა და რა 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 და რ
მივიდა ხო რა, კარგი ადგომით. აღო თქვენი ჯეკი. მე თქვენ შეგიძლიათ გავიგეთ. დავიდა, კარგი ადგომით დავლიო, თქვენი შესანიშნავი ქალაქის პოლიციის ოფისში სამშობლო. და ეს რა ხვა? ამბიოს ხარო? ეს უნდა იყოს ცენტრი ისეთი ქმედების, რომელიც ნიშნავს საქართველოს საზღვრების შენარჩუნებას, მის ჩრდილო-დასავლეთით, ანუ აფხაზეთში. ზუგდიდში უნდა იქნას ცენტრი ისეთი, რომ როდესაც ზარები გაისმება, ხომში, აქე და 100 მანქანით, 200 მანქანით, 300 მანქანით, 400 მატარებელი და რითაც აღიუნა გავარდა ისე საბრძოლო სამოს აღიუნა გავარდა საერთოდ და დადგეს იქ ნამდვილად. იმიტომ რომ ეს არის ერთი მე რეგიონები რომ აქ არის ქართული ორგანიზა სისტო რომელიც არ შეერყუნა, ნამდვილად არ შეერყუნა ეს მეც. არა, აი დაცული არის, აი ზუგდიდი არის ისეთი დაცული, როგორც არაფერი. მეორე ის არის, რომ ზუგდიდს აი ნახა გეუბნებით, რომ ამდე ხანია თითქოს ეძინა ნამდვილად. არა, ეძინა, როგორ ახლა ქუთაისი იყო მეორე ქალაქი, თბილისის საერთო პირველობა, ეგეთ 19 საუკუნის მეორე ადგილი ჰქონდა ძილში. მეორე ადგილი ჰქონდა, ხო, ნაღდაც ჰქონდა, მაგრამ ხან პირველობდა გესმის, ხან აი რაღაც ისეთი აღარ იყო, რომ სადღაც სისუფთავის პირველობდა გესმის, აი გენის სისუფთავის პირველობდა თბილისთან შედარებით. ასე გეპი, აღარ ვსტო. ოდა. მაგრამ ზუგდიდი, ისე ზუგდიდს არის, მე მგონია თავისი პოზიცია რა უსმო. ისეთი სიტყვა, რომელიც მამლას სხვას. მე მგონია, რომ ეს ითქმება, ამგვარად ითქმება, ეს არის ქენი შემდებობის თვითონ. აი მე რაც აქ ვნახე გეუბნებით რა. მე რაც აქ ვნახე ეს არის რაღაც შეუძლებლობა, შეუპოვრობა, რაღაც არაჩვეულებრივად ვიღაც ესე იგი ვიღაცები ამბობენ რომ ესე იგი სადღაც ბეგრელები არ ქართველობენ, სადღაც რაღაც თავის იმის, სადღაც ერთი ორი შემთხვევა ვიცი აქ. ზოგადად კი არა, საერთოდ ქართველში არ ვარ. არაფერში ვარ შეერა ჩორდი. არა, ესე იგი, ეს არის საქართველოს ყველაზე მეტად საქართველოს. მე რაც ვნახე იმ დროშების პრიალი, მე რაც ვნახე, როგორც ვნახე, როგორი იმითაც ვნახე მე ემოციით და აღმდგინებით ეს ყველაფერი, ეს არის ნომერ პირველი საქართველოს თაგავი. ევერი ხორს მეგასი. აი ჯიგარე გასმის, აი მეგრული. აი მეგრული. აი მეგრული, სუფთა ჯიგარი, მეგრული, ესე იგი როგორც ის? ქართველებისა სამეგრელოდან ასე ვითხოვდი მე. აქ იგრძნობა, იგრძნობა მეტად, რომ არ შეიძლება ისე. ხოდა, მე, ბიჭო, ხოდი, თქვენი ქალაქის სამეგრელოს დავლევ და ამ ქალაქის ერთი დიდი ვიღას არ უცხოვრობდეს ქალაქში. თქვენით ისარგულო ქალაქად იქცევა. ქალაქი იქცევა პიროვნებებია ქალაქად, თქვენით. აი ეს ნაღდია, თქვენით ეს ასია. ევროპის ნებისმიერი ქალაქი, ძველი საბერძნეთის რომის ქალაქები, ნებისმიერი, აი, ქევან, ესა მეცხრამეტე, მეთვრამეტე, მეჩვიდე საუკუნის ევროპის ქალაქები, ესმით, იმდანაც იქცეოდნენ დიდ ქალაქებად, რამდენადაც დიდი პიროვნებები იქ სახლობდნენ. თუნდაც ერთი რო ყოფილიყო, ბორჩა, ის უკვე, ეს უკვე დიდი ქალაქია, ესმით. კირგიზბელგი კანტე. ეგრეა, ხოდა, მოდით რა, აი ზუგდიდი, ეს. ამიტომ ეს დღეს ეოდო პირობებში, როდესაც ჩვენ დასავლეთის პორპოსტი არის, აი ნაგრად არის ზუგდიდი, დასავლეთის პორპოსტი. ჩვენ ვიზახურით აღმოსავლეთის პორპოსტ, ქრისტიანობის პორპოსტ აღმოსავლეთში, რადგან ვიცოდეთ, რომ აღმოსავლეთიდან მოდიოდა მუსულმანობის ოკეანე. მაგრამ ვინ არიან ეს რუსები? ვინ არიან? ბოლშევიკი რუსები და ეს რესურსებია. ბოლშევიკი რუსები, ხო შეგვიჭამეს ეს იმანო, აფხაზურ თქვა. ამ შეჭმას თავი დავანებო, ეგ არის რესურსებია, სული შეჭამეს აქ, ეს და
სული და ზნეობა შეჯამის ქართველებს მაგრამ ეს დასვადილება და ერასვეთო იცი აი აი დასავლეთით აი ფორპოსტები ფორპოსტები შეიძლება და არის კიდევაც ეს არის ზუგდიდი ყველა ჯერები რაღაც არის ოდიში ეს იქნება ეს ნახდი 100%-იანი ფორპოსტი იქნება რომელიც ამ უღმერთო ათეისტების ავლებს იგივე არიან რაც ფანატიკოსი მუსულმანები აზროვნების გარეშე დარჩენილები ისმის ავლებს მხოლოდ სამშვინელში აიყინენ აიყინენ ძალიან ცუდად ისმის ინსტინქტების დონეზე ყველაზე არ ვარ ეს სუფისტები არ ვარ ფიქტა აი ამას მოგახსენებ აი დასავლეთის როგორც ჩვენ ფორპოსტი ჭირდება რა ჩtildeo დასავლეთის ჩtildeo სიგულის მომა იქ ეს არის საბოლოება მეტო არაფრით ნაკლები ჩენი თურქეთ არ გაუკეთებია ეს ამ ბოლო ხანებში რაც იმ ამათ გააკეთეს საქართველოსაც და ყველა ის და ამათი დედაც ვატირება ის ის მაგრამ მოუხადავს ჩვენ ხოლა აი ზუგდიდი ზუგდიდი ეს უნდა იყოს ფორპოსტი და იქ უნდა იყოს გეთქვა იქ კიდე მეორე ზალა გაჩნდა კარგი ზალა ჩვენები ზოგადად ერთი ნაკლი არ ხით რომ რაღაცა პირველ დაიჩემეს სვანეთის ისა ლემი რო შეიქმნა გასაერთოდ ხით იმათ დაიჩემეს რომ სვანეთის ასოციაცია გაერთიანება იმათ აბრალეთში დიდი ზალა არ ყოლა არ არის ესეთი გამოყოფა საჭირო იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ერთი წვეთი პარტიკულარიზმის რომ ჩაეწვეთო პარტიკულარიზმი არ გავა ეს არ გავა არა პარტიკულარი რა არის კაცო სანგას ჩვენ ვიცით რომ ესპანეთს გამოიყო პორტუგალია როგორც ერი რომელიც იყო ესპანეთი თავის დროზე ავსტრია გამოიყო იმას გერმანიას ისმით თუმცა ერთიანოვანია და ბევრი აქვს საერთო კი არა ერთი და იგივეა თითქმის კულტურით მაგრამ მაინც თალკე სახელმწიფოა ეს სკანდინავიის ქვეყნები და ასე შემდეგ ჩვენ ვიცით თუნდაც იგივეა ნიდერლანდები ისმით ეს არის ერთიდან გამოყოფილი კანტოტებული ერთი რაღაც რო ჩაეწოთება ისეთი ისმის რომ რომელმაც აი მესკაც როგორც მოუვიდა ეს მეცამეტე საუკუნეში საუკუნეებში ერთ გამოყოფა უნდა და თურქებმა ჩასასწორეს ისმის ატლა უნდა და გამოყოფა ხოდა ამიტომ გეუნებით რა აკაც იკაც სამეროში და სვანეში ასეთ რამე აღარ მოხდება რა არა, რა შეიძლება. არ მოგავალიცხულა. არ მოგავალიცხულა, მაგრამ ვერა. ამას ვიცი, სვანები წევრი. აი, ეს ზუგდიდი საგზოლო დავლია და ზუგდიდი როგორც ფორპოსტის რომელიც კაბინა შეულეწავს იქ ნებისმიერს. როგორც შეიძლება აფხაზეთის ჩამოშორებას საქართველოსაც. სულიერი აფხაზეთის და ფიზიკური აფხაზეთის. იქ არსებობს სულიერი აფხაზეთი. მაგალითად. გუბიც რუსულმა იმპერიალიზმმა თავის ჭკუით რა რა მისიაც დააკისრა იმის საპირისპირო მისია უნდა მიიქცეს ჩვენ რუსულმა იმპერიალიზმმა რა თქმა ზუგდიდის ხარეს გადმოიტანა ლაკობას ბაღი ისიგი და პარკს რუხის ციხესთან დაარქვეს ლაკობას სახელობის ბაღი რადგან დაარქვეს ის ლაკობას სახელობის ბაღი ლაკობას საქმე უნდოდოდ ზუგდიდში გაეკეთებინა ისიგი გაეაფხაზებინათ უნდოდოდ თავის ჭკუით სამეგრელო არიკმარეს არიკმარეს სოხუმის და გალის გააფხაზება გესმის და გადმოვიდნენ შეტევაზე ზუგდიდზე და ლაკობას პარკში აწყობდნენ შეხვედრებს აფხაზეთის და საქართველოს ახალგაზრდობის ხო იცით ეს აი ასე ერთვა საქართველოს და აფხაზეთის ისე ვითომ აფხაზეთის სხვა საქართველოს სხვა და ლაკობას პარკში ზუგდიდში ხდება მათი შეხვედრა გესმის დევიდე ტემპერა ეხლა შეწდა იმიტომ რომ ეხლა მიიღეს ჩვენგან კარგი დარტყმები გესმის და თავიანთი ჭკუით ლაკობას ბაღი იყო პლაცდარმი ზუგდიდის გააფხაზების და გარუსების გესმის აი ეს ოცნებები ჰქონდათ ეხლა ჩვენ კონტრ შეტევაზე გადავალთ ზუგდიდი იქნება პლაცდარმი აფხაზეთის გამაგრელების და გაქართვების ისმის და რუსიფიკაციის აღკვეთის და რუსების გაძევების აფხაზეთიდან აი ეს იქნება ზუგდიდი აი მას მიიღებ და ალბათ მეგობრებო ეს საფგვარი მომწონდა ძალიან ბეჭარება ამიტომაც ეს საფგვარი ყველა ვთქვათ ერთის გაუმარჯოს ზუგდიდ გაუმარჯოს მე ორივე დესიპლინში გუჩევა აბესალუ შენი პატრონ დამადათო და მასპინძელი ვარ და პრივილეგია მაქვს ისინი განსაკუთრებული ორ წუთი არ მინდა ორი სიტყვა დარბაჩი არის ეს ჩა რეგლამენტი
დიდი ხანი არ არის, რაც რაპილთან დაკავშირებით, ზუგდიდის მთელი დელეგაცია ეს. Ну, делегация, ესე იგი, როდესაც ჩავიდა თბილისში, ну, კარგი ვენოტი, ну, ყველაფერი, ну, როგორც საჭირო იყო, ყველაფერი, ესე იგი, რო ჩავიდნენ, ბატონმა დათომ ძინარე ლომებს გაუმარჯოს. ეს მაშინ შეურაცხყოფად მიიღო ზუგდიდლებმა. ზეგ მართალია, ლომები ყოფილიყვნენ, მაგრამ ძინარე, მაგრამ დღეს მიხარია, ბატონო მერე, ბატონო ზვია და ბატონო ვაჟი, ესე იგი, ისრო. ხაებული. ლომები ვარ და არა ძინარე. აი ეს უკვე აი ლომები ვარ და გამორიცხულია ყველანაირი ძიმარ და ყველაფერი ამას თქვენი სიტყვიდან ბატონო მერე ბატონო ზვია უკვე თქვენი სიტყვიდან ვამბობ ამას ესე იგი რადგან თქვენ უკვე აქ ესე იგი ამბობთ იმ სიტყვებს რაც ესე იგი აი დაიმსახურა დღეს მე მადლობელი ვარ ამ ჩემი ქალაქის და აი ამ ჩემი რაიონის ყველა ძირიმე და დიდი მადლობელი ვარ ჩვენ მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქვის აი ჩვენი ქალაქის მეზობლებისთვის მადლობას მოგახსოვთ ბატონებო, გუშინ მე მქონდა, ესე იგი, მე საერთოდ ბატონმა ვიადმა ის უფრო კარგად ბატონმა მერე პანცერა, მე არ მიხვალ იმერთან ბაქოდან შესულა, უკვე გუშინიკები რაღაც დავდება ესე, როგორც ასე დავდება, ისე დავდება მაგენად. Ну, мара, იქ რაღაც იყო ის მომენტი, რომ მე ლექსის წერის უფლება არ მქონდა. სადაც ჩემი ერი დგას, მე მქონდა დამსგარე ხარე და მივედი იმ გუმბარიძესთან რაღაცა და რაღაცები გერიცაი. რა ვიცი ახლა მე ესე ყველა დიდი ხალხია და ესენი იცოლებიან და რამდენიმე პრობლემ და არაფერი. ერთი რაღაც იყო, რომ ეს ყოველ შემთხვევაში იმ კაცმა თქვა შანსი მომეციტო, რომ რაღაც გავაკეთო. ახლა, ჩვენ თუ პოლიტიკოსები ვართ, შანსი უნდა მივცეთ. ვერდოგანს გააკეთო საქართველოს ისკაცო, ეს გინდა ჩვენ. როცა ჯუმბერე პატიაშვილი დაღუპა ზიზღმა და სიზულდროპა. თორა მეტი რა უჭირდა ჯუმბერ პატიაშვილს? ჩემი აზრით მაგან თავისთავმა დაღუპა, მაგრამ არა, თავისთავმა რამ დაღუპა შე? ეგე, ნუ ვერ გიგო, აი მაგას გეტყვნა შენ, მაგას ქონდა არა ხოლმე, არა, ესე იგი მან ესე იგი სადღაც იფიქრა რომ ჩვენ მაგას ვეცილებით, ხო? აჰ, ვიტონ, აჰ, ეს იფიქრა, ესმის? ხო და მეორე მხრივ, მე მაგას ამ პირადად ესმის, ბავშვობიდან საქართველო ბოლოს გამოაცხადა, ვიცი, ბავშვობიდან მაგას და ცუდი გული არ მქონია მაგის ამ არავითარ შემთხვევაში, ესმის? მე ყოველ შემთხვევაში აა ჩვენ ბავშვებს ამბებს და რამაზე ისე პატრიფს ამ ოდა დაახლოებით რა ცოტა იქით არის ესმის და დაგვრდი მეტალაშია და რა იდა მოგლეთ გარდა მაგისა ესმის არ მინდოდა ესმის უბრალოდ სხვები ხო აგინებდნენ მაგას ისე მე თავს ვიკარვლი არ ვაგინებდი ესმის პირადად იმიტომ რომ აი ეს რომ მახსოვდა ბავშვების ამბები რაღაცა ერთი მეორე არ ვაგინებდი ისე ესმის არ მიდოდა უბრალოდ მეგინებია მელანხა როგორც ვაგინებ ყველას ესე იგი მთავრობაში და ასე შემდეგ თუმცა მე ყოველთვის მინდა პიროვნებიდან გამოვიდა და არა ესე იგი არავის ესე იგი ისე ესმის გინება არ მიდა ვინმე ვაქციო ესმის კერძოში რო არ გადაიზარდა ოდა ოდა რა იყო ისე გეტყვეთ ერთ რამეს ოდა ჩვენ მაგას გავიკაჩეთ რომ გამოვედი ესმის როგორც ჩანს, მე რომ გამოვედი, დაახლოებით მაშინ დაიწყო ეს ამბები რა მოძრაობა, როგორც მე გამოვედი, გაიგე და. მოკლედ, აი ამ პერიოდში, გაიგე, ამ პერიოდში, მოხდა ძალიან დიდი ცვლილებები ერთ წელიწადში მოხდა რა, წელიწად წელიწად ნახევარში და როგორც ჩანს, მან და თან მოხდა მეტამო ადამიანებში მოხდა მაგალი მეტამორფოზები, ვის? ვიცი. აი მე ეს უფროსი თავობის ხალხი, რომელიც ამ 70 წლის განმავლობაში იყო დაგებული. ისინიც კი გამოიწვია. გამოიწვია. მაგრამ მე არ ვამბობ ესე იგი 9 აპრილმა ყველა დააყენა ესე უკვე, მაგრამ მაშინაც ხდებოდა გამოცოცხლება, ესმის და? მხოლოდ ყველა გადგა ფერზე, ესმის? ყველა. ძალიან ბევრი დადგა ფერზე. ისე რაღაცა მოხდა რომ ჩვენ მაგას მართლა დაუპირისპირდით. არ და დაუპირისპირდით. აი მოხდა ისეთი ამბავი რომ
ის კი არ მართავს, ეხლა როგორ არის ის ხო? იმას ხო თავის ხავს, თავის ნომენკლატურა იქვევი. აი, ბატონობს და რაღაც და იმას ის მიეჩვია. Подговорил его механизм ещё одна, а за ней бикрано гавапуче, винер изнио. Мага, вот что, вот что, ещё мне ещё раз, ещё раз. Пенчарс, а это занебеби да има туда шесть, да рагаса да. Апрела завис дрова. Есть ахтебуда. А верас хандела. Когда пенела. А же там московский на шехонда, там ещё не мойте санкеби ами. Система моеше, она нагрета, как звайзуле. О. Система моешала, генерал, я там заходил, мереб Коставаов, мне вару, это кемисопал. Система надо, а нам надо моешала, мага система. О, сагар, вергаса тоже, да. Пока секунда. Генерал, кесме, ор митинг. Физикозна, бичикосаобари. Ор митинг за, кесме, если его. Сеге, ноябрь митинг, озаврино. Зачишка, правда. Да, если его. Поло митинга беро его. Апрель тоже ехал, кесме. Сеги, მე მაგას ესეგი. და თანას პირადი შეხვედრა ქონდა ზვიადი იყო და მე მაგას შეხვედრა. ორ შავჯავზე ნიკომ დაგვიყვანა ჩვენ და ზვიადი ორ შეხვედრა თუ აფხაზეთისკენ გზა გაეხსნა ჩვენთვის და მithumetes აფხაზეთის ამბავი არ არის პროვოკაცია. ჩვენ ვინდოთ აფხაზეთში ჩამოწოლიყავით და პატიაშვილთანაც კი მივედით რომ მას გზა გაეხსნა ჩვენთვის. ესმით. ხოდა ნიკო ჭავჭავაძის მეუხებით. ხოდა. ეხლა უყურეთ თქვენ. იმ კაცმა გესმის? ეს ვეღარ აიტანა. გესმის? ვერ აიტანა ეს ყველაფერი. ვერ აიტანა მე ესე მაგას არ მოველოდი და ის ორჯერ რომ მე მაგას შეთავაზე და იქაც რომ შეთავაზე ეს იყო დამდგარიყო ჩვენს ვერდაც. გესმის? მოსულიყო დამდგარიყო ვაშკაცურად. მოსკოვის წინაშე ყოფილიყო ვაშკაცი. გესმის? და იქ დამდგარიყო მოსულიყო ჩვენ ძოდი დამდგარიყო. ეს ოლოს და ბოლოს ეთქვა რომ ბოლოს ვარი ეთქვა თავის იმაზე ცოტა მიიგნებოდა რა საგანძინობაზე ყველაფერი ესე ხის გავა შანსი ხელი იქნებოდა გეუნები მე მოვდა გასვის ნერობის ვარიანტი ხო გადიო და ნოემბერში ის გადიო და ნერობის ვარიანტი მექთამე ცოტნე შეუძლებელი ეგეც არის ეს არის ეთქობა ესე ცოტნე ქთამს არის ჩა მოგლეთ ესე იგი ჩვენ მაგისტრები მე მოვკვდე მე თუ მაგისტრები მქონდეს რამე ეს ის ისეთი ტილიკი ტილიკი და მე ესე მაგისტრ ტრაგედია ეხლა მე მაგისტრი ვიცი როგორ განისით ყველაფერი გესმის აი მაგისტრ ტრაგედია თუ ჩემს გულამდე არ მოდიოდეს მე მოვკვდე და ან თუ მე ესე იგი მაგაზე ესე იგი ან ჩინი მქონდეს ეხლა და აი ეხლა ფეხის დაჭერა მინდოდეს რა არა მაგას მაგე ქართულკა საერთოდ არ მოხდებს მადლობა მე რა ესე იგი ბრიჟაჩოვი ნიბიუ ისეთი ვაშკაცობა უნდა გავეული ასე არის დასაუბრავსემ თუნდაც აი ერთხელ შევარდნაძესავით ერთხელ მოსულიყო ისმის ორჯერ მოსულიყო სამჯერ მოსულიყო შეიძლება ახეთ ტერიტორია არა შეიძლება ახეთ გადმოგვეწრია და უფრო როგორ გითხრამა შენ ახლა შევარდნაძე რომ მოდიოდა რაღაც იმის ბუნებაში შეჭედი რატო რამეა რატო რამეა ეს არის საიდუმლო და ახლა მო რა ჩენი რაღაცენი აი მაგის ერთი მოსვლას კი არ ყოფილა. მაგრამ ეს შინო და რო წამოძახებდნენ რამეს ისმის. შეიძლება წამოძახებდნენ რომ აი შენი ის არქთამი აიღებ, შენ თელი გორის ქთამი თბილისში წამოიღე და აი ამას ეს რაღაცა დაუძახებდნენ ამის შინო. მე თურმე იმისი შინო. რატო იძახდა და ვიცი ჯობია ესე იგი ესო ისავო ეს იდეოლოგიას რო განაგებს რა ქვია მაგას. ეგა? ხო ხალხი ვიცი ჯობია არამგონია. არამგონია. წავიმწიჭე და კონდენს უძახებ. ჩათვლა. მაჩილკე პრო ესე იგი ზვიად. ესე იგი პოლიტიკოსი არ ყოფილა ზნო. ის სახალხო პოზიციის დაფუძნებელი რაღაც რო იყო. მუშაჯგუფი რო შეიქმნა. მაგრამ შენი კანდიდატურა რო შემოაკეთა. ვიტორი იყო და ვიცი ვინ დაასახელა. ოიც ვინ დაასახელა. აბეს და რატომ დაასახელა ისიც იცით ის. აბეს რატომ თქვი ეს ბატონებმა და აბესალომ გუშინ თქვა თემურმა ის კომბინაცი მიტინგი რო იყო გუშინ. აი ზუგრედი შევდე. რომ ეს გუშინ არა თუ გუშინი გუშინი რო რომ ის მაინც ეთქვა პლენუმზეო რომ კაბინეტში ჩაგედები აი ხო მივიღებ და ჩაგედები რო იყო და ის მაინც ეთქვა და გამოიწვია ბატონო ზეთ არა ერთამას ერთამას არა ერთამას გეთქვი ერთ ეხლა გეთქვი ერთამას მეგაბი მაგრამ რო თქვა რომ მე არ კითხა თქვენ ვინ დანიშნა როდიონოვი ესმის ეხლა გეკითხებით
ესე იგი ტყუილი. ესე იგი არა? მანამდე ბოზურად მოიქცა მაგის. არა, მანამდე როგორ იცი, მან იცოდა ვინ განიშნა როდიონოს. გასაგვილია რაც. იმიტომ მაგ ყველა მექანიზმები იცოდა ვინ ვის ნიშნავს ის. ეს რამეს დაადაბერა. მან ესე გითხრა, მე შეგითხრა, ეს არის მიშკა გორბაჩოვის კაცი? მიშკა გორბაჩოვის კაცი იყო, რომელიც არ უღალატა მიშკა გორბაჩოვს. მანამდე გაყიდე ხალხი მაგას. არ უღალატა, ესე იგი თავისი ერთს უღალატა და იმას არ. ერთს უღალატა, ერთს, ესე იგი იაკოვლინმა ხო გითხრა ძმაო, ესე იგი. ეს ისა მოდიანო კომუნისტების დასახოცად მოდიანო. იმან ხო გაყიდა, იაკოვლინმა ხო გაყიდა, წერაზე გავშვა. მეგობრებო, ძალიან ძალიან გთხოვთ ახლა. ბოლოს დავადავარ და ამ ხალხს ხელისუფლება, ესე იგი, ხელისუფლება ჩემს დროს სუბიექტია, ფანდა მე მგონია ამ ჯახეთა ყველა ეს შუა. რა მაგას? ამაზე ბედნიერი გავყოფოთ როგორი ბედნიერის რეზერვა. აგაში მიხარავ და ვეშინო. ეს ეს ჩვენი მასპინძლობის მომრებს ჩამოვიდეთ ჩვენს ხალხში. თან ესე ჩვენ თავზე აიღეთ. დიდ მადლობას მოასალმებთ და ყველოს ეს მასპინძლობა არის თქვენს. რომელიც დაახლოებით რამდენიმე წელი არ მინახავს შემთხვევით მოხდე ამის ოჯახში და ვისაც არკადესთან და ვოვასთან და რაღაცები ესე იგი გაგრაში შეხვედრივა და მოგწუდა მესტომა ეს კაცი და ვერ გამოვდივარ ასე იგი და რო ჩავერთო ესე იგი მერიდება ეტყობა ჩემი მეხსიერების მერიდებოდა და აი რომელიც ამ სილამაზეს მე ვიცი რომ რამდენიმე ალბათ ესე იგი მე დამეთანხმებია ჩემი ზუგდიელი მეგობრები რომ რამდენიმე ახსეული ოჯახი ინატრებდა სვეთ გამსახურდიას და მერე კოსტავას დღეს სტუმრად გერგოთ ეს ესე იგი როგორც ატევიდა როგორც იმიტომ რომ ეს ძმობის ნიშანია და თქვენი დიდი გულის ნიშანია დამარჯოს კარგად დაანაბარი ადობას მოგახსენებთ მეგობრებო მეგობრებო სამდის თოლვაზე ჩემს ახლის წინ მანამაჩა მეხსნა დაი ბავადივეთ ბოძზე მანამაჩა მეხსნა სანამ მე იქაჩა მომკიდებე და მუდამ ყოფილიყოს ის რომ არის ის ისეთი რა ჩემი ნაკრებია ჩემა ჩემო და ჩემა ბიჭმა ჩამოგიდა და ღმერთ თხო უნები ძალას თხო რომ არ ჩამოხსილიყეს იქიდან და ის თუ ჩამიეხსნება მაშინ ჩამება კიდე დიდი ოღონდ შემოსულს მეგობრებო აი ბოლო ჭიკით არ გვიდა თავსაკე სათავე ჭიკეთი ადამიანი.